ხაშურში ახლა რეაბილიტირებული მიწისქვეშა გადასასვლელი ხელახალ შეკეთებას საჭიროებს რკინიგზის სადგურის მიმდებარე დაარსებული გადასასვლელი ქალაქის ერთ ნაწილს მეორესთან აკავშირებს. იქ არსებული მდგომარეობის გამო კი მოქალაქეები მის გამოყენებას ერიდებიან, რის გამოც ლიანდაგების გადაკვეთა უწევთ. საკითხს დღეს მუნიციპალიტეტის მერი გამოეხმაურა. ხაშურში ახლად რეაბილიტირებული მიწისქვეშა გადასასვლელი ისევ შესაკეთებელია. გამოსაცვლელია სახურავი. ნესტიანი კედლები კი, საიდანაც ფილები თითქმის ყოველდღიურად ცვივა, ხელახლაა შესაკეთებელი. ხაშურელები იმასაც ამბობენ, რომ ამორტიზებული მიწისქვეშა გადასასვლელის გამო ისინი ქალაქის მეორე მხარეზე მოსახვედრად მატარებლის ლიანდაგებს კვეთავენ, რაც სიცოცხლისთვის სახიფათოა. ჩემი ასაც საჭიროა, რადგანაც ლიანდაგებზე გადასვლა ჩემი ასაც არ არის მიზანშეწონილი და ზუსტად ამიტომ ეს გაკეთებული. ბერჯერ ყოფილა ხოლმე უბედური შემთხვევები, რაღაც ამ ქალაქში ხშირად ყოფილა, რომ რაღაც ამ მატარებელი დაჯახებია პარასრუტო ამბობს სანად. კი, ჩემი ასაც საჭიროებს, რადგანაც დანარჩენი სიტუაცია ჯერ ისეთი სუნი ფილების აი თოვლი რო იყო ისეთი გაყინული იყო, ვერ ჩახვიდოდი და უნდა და რესტავრაციას საჭიროებს აუცილებლად. თქვენ აღხვევით ნახეთ. გაკეთება რო უნდა მოდა საწნულაბარად. ხარისხიან ყოფილი იყო სკოლით. ვუძერე მოულე. წყალი ჩაგოდეზე ისევ არის ჩაგოდული. ერთადერთი მიწისქვეშა გადასასვლელის რეაბილიტაციას, რომელიც ქალაქის ორ ნაწილს ერთმანეთთან აკავშირებს, ითხოვს სამოქალაქო აქტივისტი. ზაზა მეხრიშვილია ცხადებს, რომ გვირაბი ამ მდგომარეობაში ადგილობრივი ხელისუფლების უყურადღებობის გამოა. მეხრიშვილის თქმით, მერია მიწისქვეშა გადასასვლელის რეაბილიტაცია უხარისხო ჩაატარა და შედეგიც სახეზეა. მიწისქვეშა გადასასვლელი გეტყვით. ეს იყო ჩემი ინიციატივა, დავიწყე ამაზე მაშინ ალიაკოტი აჩენების ინა პერიოდი იყო, ავტეხე რომ ესეთი მიწისქვეშა გადასვლა უნდა გაკეთებული იყო და გაკეთება გვინდოდა. ანუ ხელისუფლება, მადლობა მათ, რომ მართლა ხალხის გაითვალისწინეს, ხალხის ცხონა გააკეთეს. მაგრამ დაპროექტებული ეს მიწისქვეშა გადასასვლელი იყო უაზროდ. ანუ რა გააკეთეს? ამ მიწისქვეშა გადასვლელზე მაგალითად მოძრაობს რკინიგზა. სულ კარტოფილი დრაჟენია, სულ მოძრაობს ეს ადგილი. ანუ ამბობა გააიღეს, წემოწერები გააკრეს მარმარილოს ფილები და პირველივე ზამთარში, აი ყინვები წამოვიდა თუ არა, პირველივე ყინვებზე სულ ჩამოიყარა, მიდი ნახეთ. იყრება და ბლაჩავდეს ფილა. წყალში გადაყრილი ფულია 100 რაღაცა და აი მიცხელას ძალიან დიდი დახადაში და გაკეთება. წყალში გადაყრილი ფულია. შექმნილ პრობლემას ხაშურის მუნიციპალიტეტის მერი მოსახლეობის უყურადღებობას და მატარებლის გადაადგილების დროს გამოწეულ ვიბრაციას უკავშირებს. გიორგი გურასპაშვილი აცხადებს, რომ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობა მალე დაიწყება. რა შეეხება მიწისქვეშა გადასასვლელის მისი რეაბილიტაცია და ახლობთ 4 წლის უკან მოხდა სამწუხაროდ მუნიციპალიტეტის არსებული დასუფთავების სამსახურს არაერთხელ მოხდა აქ ასე ვთქვათ დაზიანებული კედლების შეკეთება და გასუფთავება და ძალიან სამწუხაროა რომ ადამიანები უდიერად ეპყრობიან მუნიციპალიტეტის მიერ გაკეთებულ ამა თუ იმ ინფრასტრუქტურას. ამ შემთხვევაში კონკრეტულად მიწისქვეშა გადასასვლელებს ხდება აქტიურად დაბინძურება, კედლების მოხატვა. გარდა ამისა, 4 წლის განმავლობაში რამდენიმე ფილა დაზიანდა, ეს გამოწვეულია მატარებლების რკინიგზის ტრანსპორტისგან შექმნილი ვიბრაციით და უახლოეს პერიოდში ადგილობრივი ძალებით მოხდება მისი აღდგენა. თუმცა სასურველი იქნება, თუკი ჩვენი მოქალაქეები თავშეეკავებენ და გაუფრთხილებიან ისევ მათ ქონებას. იქამდე ვიდრე მიწისქვეშა გადასასვლელის ფუნქცია დაუბრუნდება, მოსახლეობას ქალაქის მეორე მხარეზე მოსახვედრად ლიანდაგების გადაკვეთა მოუწევს. ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ პრობლემა მალე აღმოიფხვრება.